ჩვენ სტუდიაში ძალიან დიდი სტუმრიანობა სამი სხვადასხვა თაობის წარმომადგენლებს მასპინძლობთ და სტუმრებთან ერთად არანაკლებ საინტერესოა თემა, რომელზეც უნდა ვილაპარაკოთ. მოგეხსენებათ, დადგა ზაფხული, ბავშვებისთვის ძალიან მხიარული და თავგადასავლებით აღსავსე პერიოდი, თუმცა მშობლები ხანდახან ესე უხეშად ერევიან ხოლმე აი ამ პერიოდში და მიზეზად იდებენ იმას, რომ არ უნდა ბავშვი გაზარმაცდეს, ამიტომაც დამღლელი სასწავლო წლის შემდეგ გადაწყვეტენ ხოლმე, რომ მაინც ასე თქვა ზაფხულის პერიოდშიც ამეცადინონ თავიანთი შვილები. Რამდენად სწორია ეს, მეგობრებო, რამდენად უნდა ჩავერიოთ ბავშვის თავისუფალ დროში, წავართვათ მათ ესე ვთქვათ თამაშის პერიოდი? Აი ამ საკითხზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენს სტუმრებთან ერთად. ფსიქოლოგი ზაზა ვარდიაშვილი, მოსწავლებელი, არ მოგესმათ მეგობრებო, სწორედ მოსწავლებელს უწოდებ საკუთარ თავს. Gheorghe Liparishvili, ჩემი დიდი ხნის მეგობარი და ასევე ჩემი ახალი მეგობარი, შედარებით, თეოდორე ლიპარიშვილი, მისი შვილი და მოდი შეურგეთ მეგობრებო საქმეს. Dilamshvidobis, როგორ ხარ? Dilamshvidobisa, მადლობა. Მოწვევისთვის და მნიშვნელოვანი თემით დაინტერესებით. კი, ნამდვილად ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. ბატონო ზაზა, მოდით თქვენით დავიწყებ. კონტურები მოუხაზოთ ზოგადად რა არის მეცადინეობა. მეცადინეობა ეს არის სასკოლო პროგრამის გავლა, თუ შეგვიძლია მეცადინეობად ჩავთვალოთ პირობითად, არ ვიცი, კლასგარეშე ლიტერატურის კითხვა ან ჩხიკედელაობა. Цит რა არის? იგივე კომუნიკაციური უნარები, თამაში, სხვა უნარების გამომუშავება არანაკლებ მნიშვნელოვანია, როგორც სასკოლო უნარები და სასწავლო უნარები. ამიტომ ზაფხულის პერიოდი არის სწორედ ამით გამორჩეული, რომ ბავშვს აქვს საშუალება, მეტი კონტაქტები, მეტი ახალი ნაცნობობა დაამყაროს. იგივე ამ თამაშის მეშვეობითაც გამოიმუშაოს სხვადასხვა უნარები, რაც მერე ცხოვრებაში საკმაოდ მიეხმარება. რაც შეეხება თვითონ ვამეცადინოთ, იცით რა არის ზოგადად ვამეცადინოთ, არასწორი მიდგომა არც ზაფხულში და არც სკოლის პერიოდში. ყველაზე სწორი და ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომ ჩვენ დავეხმაროთ ბავშვს, რომ მან თვითონ დამოუკიდებლად პირველი კლასიდანვე გაითავისოს ის, რომ მიხედოს თავის საქმეს. აკეთოს ის, რაც უნდა. დამოუკიდებლად. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 6 წლის ასაკში იწყება ბავშვის ცხოვრებაში ახალი სტადია განვითარების, ბევრი ფსიქოლოგი ეძახის კონკრეტული ოპერაციების სტადია, სადაც თავის თავად არის ჩადებული ის მექანიზმი, რომ ნებისმიერ კულტურაში, ეს იქნება ამაზონის ჯუნგლები თუ მეგაპოლისები, ბავშვს უჩნდება იმისი სურვილი, რომ აკეთოს ის, რასაც უფროსები აკეთებენ. ამიტომ მშობლების მაგალითი იძლევა იმის საშუალებას, რომ ბავშვმა სწორედ აი ამ მიმართულებით იაროს. როდესაც ხედავს, რომ მშობლები კითხულობენ, შრომობენ ამ კუთხით, მას თავის თავად უჩდება ეს და თვითონ იწყებს ყოველივეს განხორციელებას. ნებისმიერი ძალდატანება, თუნდაც ეს მეცადინეობის პროცესი იყოს, აბსოლუტურად არასწორია. რაც შეეხება თვითონ აი ზაფხულ და ზაფხულის განსაზღვრას, ერთი რაღაცა, ნუ ადამიანი დაბადებიდან ინდივიდია, ყველას აქვს თავისი ინდივიდუალური უნარები, მისწრაფება, რაც ჩადებულია მასში. ამიტომ აი ამის მიხედვით უნდა მივუდგეთ და რაც შეეხება თვითონ სხვადასხვა დავალებებს, როგორც გითხარით, პიროვნებაა ბავშვი დაბადებიდან, ხო, ნებისმიერ რომელ პიროვნებას ეს იამოვნება მშობლებაში გასვლის დროს, ხელმძღვანელმა უფროსმა რაღაც დავალებები მიცეს, ეს დააკეთო, რა თქმა უნდა. ხო, ჩემთვის გასაგებია, რომ ბავშვებს აი ზაფხულის პერიოდში არ უნდა ქონდეთ ისეთივე დღის წესრიგი, როგორიც აქვს სკოლაში, ხო? იმიტომ რომ ჩვენი საუბრიდან გამომდინარე, ეს გაერკვა, რომ ეს არც ისე პოზიტიურ გავლენას ახდენს მათზე, მაგრამ აქ შემოდის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც თქვენ ნაწილობრივ შეეხეთ, მაგრამ უფრო მინდა, რომ ჩავშალოთ ეს თემა. მშობლების მიდგომებს გულისხმობ. აი, ესე იგი, გამოდის, აი, ჩემ ბევრი მეგობარი ამბობს მაგალითად, რომ კაცრად მაქვს განსაზღვრული მეცადინეობის საათები ზაფხულის პერიოდში. ანუ ეს არის არასწორი მიდგომა და ჯობს, რომ როგორც გიორგი ამას აკეთებს თავის შვილთან მიმართებით, რაღაცა სხვა და კიდევ უფრო საინტერესო ფორმით შევთავაზოთ ბავშვებს ეს აქტივობა, ასე ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იცით რა, ყველა ადამიანში ესეც ჩადებულია ევოლუციის კუთხით, რომ ნებისმიერი ზეწოლა იწვევს უკურ რეაქციას. აი, ზაფხულში მეცადინეობამ შეიძლება იმდენად დიდი ნეგატივიზმი გამოიწვიოს სწავლის მიმართ, ერთი რამ ცუდად იმოქმედოს ბავშვის ფსიქოემოციურ სისტემაზე, ასევე მშობლის ფსიქოემოციურ სისტემაზე და კიდევ რაც დასაწყისში ვთქვით, ხო, ანუ
socialuri unarebis gareshe tsarmateba ar arsebobs adamiaish rats ginda ganatlebuli iqos tu socialuri unarebis anu ai am misi ganatlebis individualuri tsonis prezentatsiis unari ara aqs adamias is ver shezlebs didi mixtsebebis mopoveba tskhovrebashi zapkhuli ai amishtvis gamoviqenot namdilat jobia jobia Gheorghi shen khar ras vtkvat ukve stajiani da gamotsdili mastavlebeli ცნობილი მასწავლებელი საქართველოში. მოსწავლებელი კი ბატონო ეს ეძღი, მაგრამ მოდი ცოტა ხანს დავიწყოთ სიტყვა მოსწავლებელი. და ასევე მშობელი. საინტერესოა, აი, როდესაც დგება ზაფხული და შენ უნდა დაემშვიდობო, ასე ვთქვათ, მოსწავლეებს ვიდრე სექტემბრამდე. Რა არის ხომ შენი დავალება მათთვის, რასაც აძლევ? რას ეუბნები? არის ზარმაცოთ, იმეცადინეთ თუ ეუბნები, რომ ბევრი ირბინეთ, თავისუფალ დრო გამოიყენეთ, ითამაშეთ და დაივიწყეთ ცოტა ხანს, ასე ვთქვათ, წიგნები და მეცადინეობა. Sitcoa are arări chome, care uli robot se siro, sitne instrucția și asta s-a făcut chome, are chome pe ridicitro, gaierte, da, isune, itamașe, da, curdi, agmuacine, șehede, gadaire, ceaihate, zog suparso, caihit, zog suparso, pe ridicitro, zog suparso, cignichi, era mugzau, sam mugzau, tot sau ceaihate, haate, puțări de pancare, da, helie, tamașo, sam, da, helie, tot goneva să se tamașe. Da, am de obicei să trăim, să tito tito situiani instrucție, bine, marti instrucție, bine, dar odată smerit tito romeli mesro da aici iros, ca tito agmuacine, magat zan magari da, mi-a da, și un gauit clevar bășuie, bine, odri agmuacine, sam gauit, dar peuram este agmuacine, e ce am șuiz pe unul, este tito caratul arvit sotii am de chans, mi-a da, și un argui picri am aze, ca tu zali un argui la mazara, ca tito coram odată, zicnici an sa de bine, ca tito scuridan gauit gonet piridan, dar mă gusme, mă n-a veru cu irte, bine, cu el a persta. Băușebii am așa gîcuame cu el a pers. Pe urisii așchleșez de băușebii. De așchleșez de tăuitare cu Maria băușebii. Tău cu urmă bune băstan cauşiri. Tămâşii care urarii, cu tămâşii cu un coniar de debi agar tămâşii. Da, hop sărăsăt cu ezaki. Interese bine. Cu tămâşii urarii se vede. Cu un răgat cu acetă. Găsăr tot bătău de urt. Dar tămâşii. Tămâşii. Vreau dar uagiere. Tot tămâşii. Da, îți cos băușebii sunu. Cu un mușa. Băușebii săcmearis tămâşii. Unde îi tămâşii. Unde tămâşii de istalon. Merem doar. Atâgir psiholog mabzana gade sare vătro. Mati sakmia este, am sakmita unare bizgamu mușau, biti zenet sodnas, sodnis mirebat, hoi sarari martu, ce scorop sauli sau cuneși, unare bizmravali profesii da uplebis, da, comunicații sau cuneși, urtirtobi sau cuneși, da. Ez urtirtobi bion, nici nu, bani urtirtobi, adam e neptan, urtirtobi samharostan, șeheba, punebastan, fotoltan, coastan, hestan, sunt nazgamul aparakeba, matan, mere, ai zan magariero. Răgătă sulire, dar mereu probabil te-ai învățat. Teodoro, șen tânul meu crește, șen dacă știi, tot șen sarmat gănași răgorie sau câte soarta de câte. Mătar tu nebuli varam, avut el sau câte soarta de câte, că cu sisete mama caus, tăi sisete mi-ți gome bie, că șen tân dacă știi răbit magram, șen sarmat gănă cu interes, am să mai întâm să câte. Da, să sune Vlad. Da, ideea e ori rame. Romanța, ce dacă am să-i duc, da, to-i bude mere gabul. Roțeț, mușa oblita se tocat. Ai am tema ze. Agmova cine tro, arce vopsram de nimic, uleva. Romlis Mihaita, sam tu ani perioadi, iar isi perioadi, rodesa ce izleba, pauși ეს ფსიქალებში რომ გამოვიდა ნოციტყვები, კალაპოტიდან ამოვარდეს. ხო და რაღაც რაღაცები მიავიწყდეს საფხულის განმავლობაში. რამდენი დიდი პრობლემაა ეს თქვენი აზრით და რა პერიოდში შეიძლება და როგორ შეიძლება ამ ყველაფრის ეგრეთ წოდებული ამოქაჩვა მას შემდეგ რაც დაიწყება სასწავლო წელი. თითქმის ეს კალაპოტიდან ამოვარდნა არამართებული მიდგომაა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს мотиваცია და მთავარი ეს мотиваცია იყო შესაბამის დონეზე და ყველაფერს გავაკეთებთ. რაც შეეხება თვითონ არდადეგებს და არდადეგების პროცესს. გნევავთ მოკლე იყოს, გნევავთ ხანგრძლივი, გნევავთ ამეცადინოთ, გნევავთ არა სკოლის დაწყებას, გარკვეულ ასაკში ჭირდება რეადაპტაცია, რომელიც კვლევებითაც არის დადგენილი და ვიცით რომ დაახლოებით ორი კვირაა საჭირო რომ
ne-l, bașma mi-i gosi se vizitat, uști pe virat sa scolo procesi. Isram, rați, da, ic argos, absolut urat, are istoria se trimite. Formidan, tu că am avut de bămarte, eu tot chat că are risc problema. Are risc, tu e nici dacă e robit, dar vine în gaug tușul comunicației, șobleptan, da, bașoptan. Tu e nici am să-l abit, are risc, ola zahșira, da, șobuli, șetstom, avem șoblebi, sunt hridan în proces. Citra, are risc, șobli, magali tip. Siria sa gida, aris pelazic argi, baușuiz da saulist. Ce practica și siria și în hobby, mă caut, dați că vitic lasis baușuvirom, armeța din Europa. Arundat saula, arundat ignorat computer, ia să-și mi. Zali în martie, tot pe ob nebirom, odi, tai, și tavazit a se tira ca să mă uvi da sa, și ho, tkvent viton, șoble, mă dai, cred că it hoa. Cam magalitia, eu vă spun, și Zalian Ciredro, ești cu Ira, Sakvari, Sirom, Paușmat, Igive, Daicos, Ano, Tavari, Sari, Sisit, Magali, Tiun, Daicos, Šobeli, Sakmianovi, Sakmis, Admin, Mitkomis. Schwamhri, Zaldat Anevit, Sasalo, Proces, Azria, Reau, Simitorom, Aucile, Blatmova, Is, Periodi, Rodesa, Cupajam, Zaldat Aneva, Azria, Karekneva, Amito, Šeu, Tavazu, Teskola, Pejda, Meore, Moment, Izitano, Esec, Vicitrom, Kodava, Ošini, Čierie. Arsebops unarebi, rași ceiți leba, ești adamieni, ești lieri, ești bauși, ești prozi lieri, magram, ari sua unarebi. Șoblis, zirita, dișeți domari, sistrom undarom, escuela peri, ela unari, ganvitare, viscruța, ivanos, tavi, antișuli, ahumu, acinet, isunarebi, rași ci sari, lieri, isik neba mere bednieri, telic, horevarom, ekneba, isak mere, ați masia. Ostrogulat, ganvitare, da, es unare. Georgi, manam sanam gadavot praktikul natsilze. Sa interesuje sheni rogorc mosstavleblis da rogorc mshoblis aseve rcheva mshoblebistvis, rogorc sheidzleba ro zapkhuli aktsion ertobliu tavgadasavlat, ase vtkvat, imtoro shen gaqs midgoma romlis mikhevitats tamashi tan aris tsavla, dakvireba shemetsneba da es qolaperi ragats tamashis sartuli sheidzleba shevtavazot bavshebs. Rogor unda shekmnan mshoblebma da shvilebma ertat sazapkhulo tavgadasavali, sadats ikneba aseve Saulis componente, cartobastane. Meu tauzo, ce-mi șu, s-a strasat tauzo, pimam bos, da giziare, pro tauzo, pro zafuli, este dau gegma, te zda gegma, e fost vizualuri nații, gros, șef, hedu, tam da gegma, asta am to, tam zafuli, stați greva, are home gargi, da, asta sunt telicile și geame, ba, home dați gau, că te mere telicile practicul, nații, vis gade, hedu, da, și este vis gamo, e nor, mere gide, ufru gargi, zafuli, da gegma, da, tam am zădus, e hle, vis tu. Vite, trați gau, că te tot, un gadeau, că tot, e sam, ba, iar imam, altă, rukis ga, că te bat, zueli. Da, zueli bam, rukis, magali. Da, tocmai ne-am schimbat zapchulis ruka, mere, zakartulis ruka, am șunt hoași, da, munișnu rasvaket. Da, magali, tot mi-am dat mi-o cign, sasat, mindaro, tot cum da cign, stau mega, de da, zapchulis, ce e nahul, cign, ceau e huto. Aris, sirbili, ro, cine zapuze, meti birbinu, am zapchulis, mi-o hatav, kide, rasat galvaket, mogle, trebuie velosipedit, siarus, mogzaurobas, oela, pe stă, kalakevis, munișnu, ansoplevis. Amit, magali, tot bavșman, ce zbaga, ai meuros, geografia, visas geografia, varsi, ca un arep, zehola, paragi, ca un arep, spito, n-am spus, gauna gani, vitaros, șoblis, n-am bavi, kokit, hoac, ina, kit, hoada, ir tu am șoblis, m-am mit, haro, ce am șus, ara, peri, ara, intereseps, marto, inglisuri, matematica, da, pehubutis, scarga, da, meti, ra, unda, ica, desmet, ca era, tu, hot, bavșman, so, ce vin, ram, din ram, e vicit, modi, ce am tot, gust, spel, truc, arga, ce am tot, din arga, ram, din ram, e vicit, hot, ide, ma, da, gvinor, bavșman, coelo, peri, atom, da, ica, des, homașin, mi-am tot, irt, naire, coelam, roelo, peri, vicit, da, pirit, ei scansoiba, vada zemnișnă la oameni. Deci, zafoli suca, e cineva, e tertina, o să zirte. Te-au hatat, tu mergi să admi-am cam o acrat, am tras la cineva, adică ze, helișe, sa heba, adică ze, gwekneva, ceau hedau, tholme, da, mergi, da, uge, gwek, tu pro, martiva. Te-ai schiar, e cineva, zafoli dam tarda, da, scola și pe la epoela mea, sau lui mergi, gwek, e tu, rogur gata, are zafoli. Mergi, iar e cineva, zafoli ze la barit, ina se gwekneva, da, gwek, rogur smagă, mugzaur, vas, hoge, gwek, tholme, sună, na, hoi, sună, na, hoi, na, cebi, troși, ceau, eti, o da, mova, sunt, da, hoi, te se unda, i pos. Mă uheșat, vitul ihome, zogdir ce mi-ți levi, ma uite, leva, halme, etro, bau și eu, vizdam sa hureba, este madlo, bau și eu, sami, stui, da, vitul ihome, zapholi, sunt amdeni zapholi, s-ar mai gata, va găsi vitul ihome, da, tu ai să dau tu ce amdeni zapholi, s-ar mai gata, zapholi, sim și amul gomaz, da, zapholi, tu zam, dar tu promete, da, opt, da, vida, u promete, da, ugegma, opt, halme, da, unda, da, uite, da, gegma, aramarto, Pirul ianuarie dan, pirul bitat tlis dage cum a fost, sunt zan gardi, iar am întrebat David Scott, sezonul dage cum a fost. Da, și zau tvis dage cum a fost David Scott, dar David Scott mai zdamă ce orșe a fost. Mai dage cum a fost mai zdamă ce e treaba amidis brali țaris, pirul iulis pe lot de birou, ich nevra ca să ne arăt cam o trebuie, da, zapul iulis din mai zdamă David Scott, da.
მეორე აქტივობაზეც გითხარი რაღაცები კიდე ალაგია ჩვენს მაგიტაზე. კითხვაზე იყო ლაპარაკი და კითხვის შეყვარება არ არის მხოლოდ კითხვა, პირდაპირ წაკითხვა არ არის. მნიშვნელოვანია რა წიგნის რაღაც ასოციაციების შექმნა და კავშირების გაჩენა წიგნთან და ერთ-ერთი რაც ბავშვებთან ვაკეთებთ ხოლმე არის მაგნიტური წიგნების გაკეთება. მაგნიტური თვითონაც რაღაცნაირი მიზიდულობასაც გულისხმობს და თან რეალურად მართლა ესე, მართლა მაგნიტური გამოდის ეს ციგნი და კიდე ფსიქოლოგმას თქვა რომ მნიშვნელოვანია სახელების დარქმევა, ხო? ამითაც უნარებს ივითარებს და ერთმა მოსწავლემ დაარქვა მაცივრისები, ამას, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მაცივარი იზიდავს ჩვენს ციგნებს და მეორე თვალიც იზიდავს. და ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია რომ ძალიან მარტივად გავაკეთოთ სახშიც მაგნიტური ციგნები, იგივე მაცივრისები. და გვჭირდება მუყაო, რომელიც შეიძლება სათამაშო ყუთს ქონდეს და მნიშვნელოვანია რომ რაღაცები შევინახოთ და ბუნებას გაუფრთხილდეთ. ეს მუყაო შეგვიძლია მეორე დავჭერათ პატარა იმ ზომათ რა ზომასაც კატალოგიდან ამოვჭრით ან თუნდაც ამოვბეჭდავთ. Da, mere დავაწებებთ ამ ჩვენს შერჩეულ მუყაოზე, ხ ძალიან მარტივად გაჩვენოთ, როგორ გავაკეთოთ და დაგვჭირდება ერთი მაგნიტი. თეოდორე, დამეხმარები, შენ მაგნიტი რომ მომაწოდო. ზოგჯერ არის ხოლმე, რომ შეიძლება არც უთხრათ შვილს, რომ რამე გააკეთოს. ჩვენ რომ ვაკეთებთ, ის მოვა და გააკეთებს. სკოლაშიც ესეა ხოლმე, რომ შეიძლება ეზოში რაღაც აკეთებდე და არ უთხრა დამეხმარე, თვითონ მოვა და ეს კიდევ ახალი უნარის განვითარებაა, რომ დახმარების სურვილს უჩენ და ართხო დახმარებას, თუმცა დახმარების თხოვნაც არ ტეხავს და როცა რაღაცა გვიჭირს, პირიქით უნდა უთხრათ მოსწავლეებსაც, რომ დაგვეხმარონ და ისინიც შეფასებას, დამაჯერებლობას აიმაღლებენ, რომ მათ შეუძლოთ ჩვენი დახმარება. აი მაგათაც შევარჩიე მოკლე კატოს თავგადასავალი, რომელიც ერთად წავიკითხეთ მე და თევდორემ. თევდორემ კითხულთან ერთად არის ძალიან კარგი მსმენელი, იმიტომ რომ რამდენი წლისაც არის, იმდენი წლის მსმენელია, ჯერ კიდევ მუცლიდან ისმენდა წიგნებს და მიხარია რომ კარგ მსმენელად ჩამოყალიბდა და შეუძლია კარგად მოსმენა და მოკლე კატო ჩვენ რა გვაკლდება კიდე უფროსებს რომ გონია რომ ბავშვმა უნდა წაიკითხოს მარტო საბავშვო წიგნები და რეალურად ესე არ არის ხო საბავშვო წიგნი მარტო ბავშვისთვის არ იქნებოდა როგორც ზღაპრები აი მაგათ მოკლე კატოს თავგადასავალსაც უწაიკითხავთ ნახავთ რომ როცა მოხვდებით ნო მაგალითად ტრაკატროკის ქვეყანაში იქ აღმოაჩენთ რომ დევები წყავს რომ ნაყავენ დევები ესეთი გოლიათები დიდები უზარმაზარები მიხვდებით რომ რაღაცა ზოგჯერ გავს ხო ასოციაციურად ჩვენთვის ძალიან ნაცნობ ქვეყანასაც ან ქვეყნებს ხო და თუ ვართ მარტო ნიჭიერები არ ყოფნის მარტო ნიჭი სიზარმაცესთან ერთად და ჯობია რომ ვიმოქმედოთ და ვიმოძრაოთ აჰა ზოგადად არის მაგნიტური ციგნის და ესე შეიძლება რომ მიეკრას როგორც კიდე სხვა გამზადებული ციგნები აი ესე. აუ ვაჟა ფშაველას. ვაჟა ცაკარსტაკს. შეიძლება ყელსაბამი ციგნები გააკეთოს. მაგალითად შეიძლება რომ გამოცდა მოუწყო ჩვენებს და უკუღმა კითხვა ვასწავლოთ. შემოსავთ ერთად ტესტავდით ხოლმე რომ ციგნები გვეჭირა უკუღმა. და რომ მეკითხებოდნენ ეს რატო გვჭირდებაო და ვეუბნებოდით რომ მშობელი თუ გეტყვის რომ ციგნები უკუღმა გეჭირავს, შენ უკვე მზად ხარ ამისთვის და კითხვა იცი უკუღმა და მე ყველა ხალისით კითხულობდა ხოლმე. ამიტომ ბავშვებს უყვართ ექსპერიმენტები და ჩვენც უნდა ვითამაშოთ და ვიექსპერიმენტოთ ბავშვებთან ერთად. იდეალური ჩევებია მე მგონი. იდეალური ნამდვილად და შეჯამება რომ გავაკეთოთ ერთგვარად ძალიან სწორად რო გჩევა, მაგრამ აი ამ საუბრიდან გამომდინარე ესე დასკვნა გამოვიტანე რომ ძალდატანება არ ჭრის, არ არის სწორი მიდგომა და ესეთი პროდუქტიული, საუკეთესო და ისეთი ნაყოფიერი არ დადეგები გულისხმობს იმას რომ ეს პერიოდი თავიდან ბოლომდე უნდა ერგებოდეს და პასუხობდეს ბავშვების საჭიროებებსა და სურვილებს. სწორი დასკვნა მე მგონი. დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მოსვლისთვის, აი ესეთი საინტერესო რეკომენდაციების გაზიარებისთვის. ზაზა ვარდიაშვილი, გიორგი ლიპარიშვილი და განსაკუთრებით საპატიო სტუმარი თეოდორე ლიპარიშვილი იყვნენ ჩვენთან. სტუმრად და საუბრობდით საფხულის არდადეგებზე და იმაზე თუ როგორ შეიძლება ვაქციოთ უფრო კარგ თავგადასავლად ჩვენი შვილებისთვის ეს პერიოდი, რათა ეს დასვენება იყოს ლაღი, ბედნიერი, სასიხარულო და თან შემეცნებით.